და თქვენ არ ვართ სხვადასხვა მოცემულები. გახდა ევროპული სახელმწიფო, უნდა გქონდეს ევროპულ რაიონებში ბავშვებს, ახალგაზრდებს იმის. აქ ასევე არის მეორე სკოლის მოსწავლე. უბრალო ქვეყანაში უფლებები. მე ვარ ანა მემანიშვილი. გვემთხვია ეს დღე 1 ივნისის შეხვედრა იქნება პირველი ნებში ბავშვებს, ახალგაზრდებს იმისთვის, რომ მოგცეთ მთავრობის წევრებს, რაბი მაინც გვაქვს. მე ვიწყებ ქართველ ახალგაზრდებთან შეხვედრას, რათა სახელმწიფო და მინისტრი მათთან იყოს უფრო უშუალო და ახლო და შევძლოთ აზრთა გაცვლა-გამოცვლა, ინფორმაციების გაცვლა იმ საჭირბოროტო საკითხებზე, რომლებიც მოზარდებს შეიძლება აწუხებდეთ. იქნება ეს ევროპული ღირებულებები, იქნება ეს მათი მომავალი, უფრო ძლიერი და მტკიცე საქართველო და მისი შენების პროცესი. დარწმუნებული ვარ, რომ დღეს მონაწილე ახალგაზრდებმა ძალიან საინტერესო და ახალი ინფორმაცია მიიღეს ქალბატონი მინისტრისგან და დარწმუნებული ვარ, რომ ტრადიცია, რომელსაც დღეს ხარაგაულში იმერეთში ჩაეყარა საფუძველი, როგორც ქალბატონმა მინისტრმა აღნიშნა, გაგრძელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით და ეს ძალიან კარგი წამოწყება, რაც ხელს შეუწყობს კიდევ უფრო დაახლოებას ხელმძღვანელი პირების ბავშვებთან. საუბრეთ თავისუფლებაზე, მორალურ ღირებულებებზე, თანასწორობაზე, გამოხატვის თავისუფლებაზე და თუ რა ნიშანთვისებები უნდა ქონდეს სახელმწიფოს, რომ იყოს ევროპული.